არჩევანი გაკეთებულია პარლამენტის ვიცე-სპიკერის პოსტზე ზურაბ აბაშიძეს გუბაზ სანიკიძე შეცვლის ეროვნული ფორუმის ლიდერის კანდიდატურაზე მმართველი გუნდი საპარლამენტო უმრავლესობის სხდომის დასრულების შემდეგ შეთანხმდა. პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობის დასაკავებლად სანიკიძეს 76 ხმა სჭირდება კენჭისყრა უახლოეს დღეებში იგეგმება. რეგლამენტით უმრავლესობას ვიცე-სპიკერის პოსტზე 3 კვოტა აქვს, მაგრამ თავისუფალი დემოკრატების ოპოზიციაში გადასვლის გამო ნოემბრიდან რაოდენობა 2-მდე იყო შემცირებული. სპიკერატის შემადგენლობის გარდაცვლილებები დეპუტატების რიგებშიც დღეიდან ელდარ კურტანიძე უკვე პარლამენტის წევრია. მის კანდიდატურას კენჭი რამდენიმე წუთის წინ უყარეს. ქართულმა ოცნებამ ზურაბ აბაშიძის ვიცე-სპიკერობიდან გადაყენების გადაწყვეტილება უმრავლესობის სხდომაზე მიიღო. სხდომიდან გამოსულმა დავით საგანელიძემ მისი შემცვლელიც დაასახელა. თავისუფალი დემოკრატების წევრ აბაშიძეს ეროვნული ფორუმის ლიდერი გუბაზ სანიკიძე ჩაანაცვლებს. კვოტა, რომელიც ეკუთვნის უმრავლესობას, უნდა მიიღოს უმრავლესობამ. უმრავლესობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გამოიწვიოს მის მიერ დაყენებული კანდიდატურა თავის დროზე 2 წლის წინ, ბატონი ზურაბ აბაშიძე. Da შესაბამისად ამ გადაწყვეტილებით მე ხვალ ბიუროზე შევარ. უმრავლესობა მიიღო გადაწყვეტილება და ალბათ წარადგენს ჩემს კანდიდატურას. აბაშიძის გადაყენებას პროცედურის მიხედვით მხოლოდ უმრავლესობის გადაწყვეტილების გამოცხადება სჭირდება. სანიკიძის დანიშვნას კი 76 დეპუტატის ხმა. ამ საკითხს კენჭისყრაზე უმრავლესობა სავარაუდოდ მორიქსესიაზე გაიტანს. თავად ზურაბ აბაშიძე და უმცირესობის დეპუტატები უმრავლესობის გადაწყვეტილებას ასეთი კომენტარებით პასუხობენ. მე ძალიან მიხარია, რომ ზოგადად ქართული ოცნება ძლივს რაღაცაზე შეთანხმდა. რასაც ულოცავ უცხოელად და მინდა კიდევ უთხრა, რომ ოქტომბრიდან ოპოზიციაში ვარ და შეუძლია ძველი რიცხვითაც გააფორმონ ეს გადაწყვეტილება. როგორც ჩანს ამ ადამიანებს თანამდებობები არ ყოფნით და კაბინეტები ორ-ორი აქვთ. იხარე მუშავ წამებულო ქუთაისში და თბილისში პარლამენტის მუშაობით, ხო აი საერთოდ ისეთი ეფექტი აქვს, რომ რა ვიცი, ლარი გამყარდა, ექსპორტი გაიზარდა და ეკონომიკა წინ მიდის და ეხლა ალბათ ვიცე-სპიკერსაც რო აიღებენ, აი მაშინ ნახე თქვენ წისვლა უკვე და ქარხნების ბოლი ვეღარ გაჩერდება. ქართული ოცნება ცდილობს სააკაშვილის წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთი სიმბოლოს, ბატონი ზურაბ აბაშიძეს ჩანაცვლების საკითხს. ეს ის ზურაბ აბაშიძეა, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ხელით სასიკვდილოდ იყო განწირული 2009 წლის 15 ივნისს და ამ ფაქტზე სისხლის სამართლის საქმეც არ აქვს აღძრული არც საქართველოს მთავარ პროკურატურას, არც საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს. მე ვფიქრობ, ამაზე უფრო უნდა იზრუნოს ბატონ დავითი საგანელიძე. ჯერჯერობით უცნობია თავად გია ცაგარეიშვილის ბედი, რომელსაც სავარაუდოდ გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის პოსტის დატოვება კიდევ ორი თანაგუნდელის მსგავსად მოუწევს. ცაგარეიშვილის ასევე საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარე დავით ონოფრიშვილის და ევროინტეგრაციის კომიტეტის ხელმძღვანელის ვიქტორ დოლიძის სტატუსზე კონსულტაციები უმრავლესობის შიგნით უკვე დაწყებულია. პარლამენტის ისეთი შემადგენლობის უმრავლესობით უნდა მოხდეს კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობიდან გადაყენება. კომიტეტის თავმჯდომარეებთან დაკავშირებით ჯერჯერობით კონსულტაციები მიმდინარეობს და გადაწყვეტილება იმის თაობაზე ჯერ არ არის მიღებული, რომ ოპოზიციაში მყოფი კომიტეტის თავმჯდომარეები იქნენ გადაყენებული. ცვლილებებია დეპუტაციაშიც. ლუკა კურტანიძის საკითხი დღევანდელ სესიაზე უკვე განიხილეს და უკვე ხვალიდან ჭიდაობის ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტი და ამჟამად შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის პრორექტორი სადეპუტატო საქმიანობას შეუდგება. ის ავადმყოფობის გამო გარდაცვლილი პარლამენტის წევრის თამაზ ავდალიანის ადგილმონაცვლეა. ახალი დეპუტატი მალე შეემატება უმცირესობასაც. უკრაინაში გენერალური პროკურორის მოადგილედ დანიშნულ დავით საყვარელიძეს საქართველოს პარლამენტში ეკა ხერხეულიძე ჩაანაცვლებს. ხერხეულიძე ნაციონალური მოძრაობის მანდატით წინა მოწვევის პარლამენტის წევრი იყო.